ჯაფარაა ჩამოსული ასევე, მივესალმოთ ალექსანდრე ჯაფარიძეს. ჯაფარა ჩამოეთრა. ჯაფარამ ძალიან საინტერესო კალათბურთელის შესახებ მითხრა, რომელიც არის იმაში, რა ქვია, ლიეტუვაში. რა ქვია, სახელი მითხრა, გვარი მახსოვს. მეინარდას და გენიალური გვარი აქვს. ბიჭო, მე არ გითხარი თუ არა? არა. ტრაკიმავიჩუსი. მეინარდას ტრაკიმავიჩუსი. აი როგორ რომ მუშაობს კაც წასულია, ტრაკიმავიჩუსებს უყურებს. აუ, ეგ და შეახვედრო იმას. მესამე ლიგაში ჩამოიყვანეს ახლა მუტელი. ვინ ჩამოიყვანეს? მუტელი. ქედის ბეთლემა? ქედის ბეთლემში მუტელი თამაშობს. შიხურა. გვარია შეჭო. ვიღაცა დაბოლდა და მუტელი ჩამოიყვანეს. მართლა გვარი არის. ანუ ახლა ეგ და ტელევიზორში შეგიძლია თქვა, ანუ გინება არ იქნება. იმიტომ გვარია ტიპის რა უნდა ხო არ გადააკეთებ არა? ის რო იყო, რა ქვია, ვაგინინიო რო იყო ეს ჩემ. მე არა, მე ვნახე მე და მართლა არის ეგ ფეხბურთელი, ანუ რა გადავამოწმე რა. მართლა მუტელია. ხო, რაღაცა? ფეხბურთელი კვალელა მუტელი. კვალელა. მუთელიაო, კაცი ამბობს. არა, მუთელი შეჩემ. აი, ბიჭი ივანიშვილს არ დაუჯეროთ? ბიჭიმ რა იცის შეჩემ, ეხლა გაიგო პირველად. ბიჭიმ რა იცის? მოტელო შენა მოდი აქ. ოხ ჩემ. აა, კი, აი, ბეთლემი დიდუბე. ბეთლემში აი თან არ უხდება ბიჭო, თუ რამეს არ უხდება? რა პონტი? არა, ლიგა სამის გავსი და კვალელა მუთელი კი ბატონო. აჰა. მუთელია. მუთელი წერენ ეხა მუტელს ვარ დაწერე. ჩემა, იასნია რომ თქოს წერენ ქართულად, აბა რა იქნება ეხა, მაგრამ H არა გვარში. იმენა T E, ჰა? T არის. იმენა M U T E L I არის კი რა. ხ არა აქვს. ნუ ეხა იასნია რომ მუთელი უნდა დაწერო იასნია, აბა ეხა მაგას ხო არ დაწერო. ერთხელ გახდება ლეგენდა ვიღაცა ეგეტივი და უკვე აი ეხა ამას შეიძლება რომ არა აუარო. იმაში ხო იყო რა ქვია, იტალიის პარლამენტში არის ხო ქალი? მინეტი? ხო. ო, იყო. მინეტი და ისა. იტრაკი და იტრაკი. აი ახლა ის იყო არგენტინაში იყო ფეხბურთელი? არა. ვაგინინიო ბრაზილიაში. არა, ბრაზილიაში იყო. ვაგინინიო ხო იყო ბრაზილიაში, ანანიასი იყო კიდე, რაღაცა. ოღონდ ეგ მოკვდა ეგ საწყალი. შაპეკოენსეში რო იყო. შაპეკოენსეში იყო. და მაგ დროს არგენტინაში თამაშობდა, მე მგონი მინეტი თამაშობდა არგენტინაში. კიდე, უმაღლეს ლიგაში, მართლა? ეგეთი გვარი იყო რა. მე როგორ მიხაროდა, იცი რა ამას რო ვაკეთებ და შეჩემ, იმიტომ რომ გოლს რო ვაკეთებთ მე და ბიძინა, გადაცემაში, ტელევიზიაში საქართველოში სიტყვა მინეტი შეიძლებოდა გეთქვა რა, არაფერი არ იყო, გოლი გვარი იყო ტიპის და რას ვინ მოგედავებოდა? მინეთის ხო არ იტყოდი ეხლა. რეები უხარია დატოს. ჰა? რეები უხარია მართლა. ბიჭო, ტელევიზორში შემეძლო მეთქვა. რაკიმოვიჩუსი პროსტა აი. როგორ თემა, იცი? აუ, ლეგენდა რო ხდება უკვე. აუ, ტრაკიმავიჩუსი და სოლიდურად რო უნდა გამოაცხადო ძალიან. აი, ნუ ააქოთეთ ეხლა, გავიგეთ, კაი. ხო, კაი, გავერთეთ, გავერთეთ. ტრაკიმავიჩუსი, რა სახელი ქვიაო? ინარდას. ჰა? ლიგა სამის თამაშები უნდა წავიყვანო, ხო?